სარემონტო სამუშაოები ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ძალიან მალე ქუთათურები განახლებულ თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილ ცენტრალურ მოედანს იხილავენ. მანამდე კი გადავხედოთ წარსულის ისტორიას. ქუთაისის ცენტრალური მოედანი ისტორიულ წყაროებში მე-17 საუკუნიდან ქრისტეფორე კასტელის ჩანახატებში მოიხსენიება. ამ პერიოდში იგი საასპარეზო მოედნად იწოდებოდა. ამბა დღევანდელი სახე ძირითადად მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში მიიღო. ის მე-19 საუკუნის 20-იან წლებში ცნობილი მოგზაურის დიუბუა დე ომბერეს ჩანახატში აიასებდა ერთადერთ წარმოდგენას. ფაქტობრივად ორ ნაწილად არის, რომლის ერთი ნაწილი შემდგომ 80-იან წლებში გამოდა დაიჭირა დღევანდელმა ქალაქის ბაღმა, ხოლო მისი აღმოსავლეთი ნაწილი კი დღევანდელი ცენტრალური მოედანია. ქუთაისის ცენტრალური მოედნის განაშენიანება 1850-იანი წლებით დაიწყო, როდესაც მის ტერიტორიაზე საფუძველი ჩაეყარა საკათედრო ტაძარს. საბჭოთა ხელისუფლების გამარჯვების შემდეგ საკათედრო ტაძარი დანგრეული იქნა 1920 წელს, მანამდე კი უფრო ადრე მოედანი იწოდა პარიზის კომუნის მოედნად და საკათედრო ტაძრის ადგილზე დადგმული იქნა მის აღმოსავლეთ მხარეზე ლენინის ძეგლი. შემდეგი რეკონსტრუქცია მოედანმა განიცადა 1947 წელს, როდესაც მისი ძირითადი ნაწილი გათავისუფლებული იქნა უსახური ერთსართულიანი და ერთი ორსართულიანი შენობისაგან და მან მიიღო ძირითადად სრული მოედნის სახე. მოედნის აღმოსავლეთ ნაწილში დადგმული იქნა სტალინის მონუმენტი. მოედანს ჩამოყალიბებული სახე მიცა 1955 წელს დრამატული თეატრის შენობის დასრულებამ და ექსპლუატაციაში გაშვებამ. ქუთაისის ცენტრალური მოედანი საკუთარ იერსახეს ეპოქალურ ცვლილებებთან ერთად იცვლიდა. ბადო მესხიშვილის სახელობის თეატრი აქ წლების წინ აშენდა, თუმცა იგი დღემდე ქალაქის ერთ-ერთ სიმბოლოდ და მთავარ ნიშანსვეტად რჩება. ქალაქის ცენტრში დავით აღმაშენებლის ძეგლი 1995 წელს დაიდგა. მოგვიანებით იგი ქალაქის სადგურის მოედანზე გადაიტანეს. როგორც ცნობილია, უახლოეს მომავალში მის ძველ ადგილს კოლხური მონუმენტი დაიკავებს. გარდა ამისა, მართლმადიდებელი მრევლი ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ კალისტრატეს ლოცვაკურთხევით ცენტრალური მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე დავით აღმაშენებლის სახელობის ეკლესიას ააშენებს.